ჩვლებებია, რომელ ბანკში პრეზიდენტის დაწუნებული კანონიზალაშია პარლამენტის თავმჯდომარე ხელმოწერის მიზანს განმარტავს. ფინანსური ბაზრის რეგულატორში საბჭოს ორი წევრის პოზიცია ვაკანტურია. Salome Zurabishvili's archevani, Sabchos წევრთა კანდიდატურებთან დაკავშირებით კვლავ საკამათო გახდა პრეზიდენტის არჩევანს ამ შემთხვევაში ოპოზიციაც უწუნებს. Სოფო ბერძის სიუჟეტი ვნახოთ. Presidentis mir veto dadebuli kanoni parlamentis tavmjdomaris khelmozeris shedegat zalashia. Amieridan Eronul Banks pirveli vitseprezidenti eqoleba da tserdili daesmeba bundovanebas imis taobaze, tu vin sheasruleps mtavari finansuri institutis prezidentis movaleobas misi arqopnis an uplebamosilebis shesrulebis sheuzleblobis shemtkhovashi. Shalva Papuashvili gavtselebul ganzkhadebashi tsers rom sakitkhis daregulirebis saqiroeba Koba Gvenetadzis uplebamosilebis amotsruam gaachina, radgan bankis ერთ-ერთ ვიცე-პრეზიდენტს ხელმძღვანელის უფლებამოსილება დაეკისრა არა კანონის, არამედ შიდა რეგულაციის საფუძველზე. Ცვლილების მიღებამდე არსებული მდგომარეობით ეროვნული ბანკის შესახებ კანონის თანახმად ეროვნული ბანკის პრეზიდენტს ჰყავდა სამი ვიცე-პრეზიდენტი. ამავე დროს კანონი არაწესებდა რაიმე წეს, მათგან რომელი ასრულებს პრეზიდენტის მოვალეობას მისი არყოფნის შემთხვევაში. ან რა პროცედურით უნდა მომხდარიყო რომელიმე ვიცე-პრეზიდენტისთვის მოვალეობის შესრულების დაკისრება. ეროვნული ბანკის მნიშვნელობიდან და ეროვნული ბანკის პრეზიდენტის როლიდან გამომდინარე აშკარაა, რომ საჭირო ამ ბუნდოვანების აღმოფხვრა ისეთი ფუძემდებლური საკითხის არაშიდა რეგულაციებისთვის მინდობის არამედ საკანონმდებლო რეგულაციის გზით. შესაბამისად, პარლამენტი, როგორც ხალხის წინაშე სახელმწიფო ორგანოების სათანადო ფუნქციონირებისთვის საჭირო საკანონმდებლო ჩარჩოს შექმნაზე პასუხისმგებელი ორგანო, ვალდებულია იმოქმედოს და აღმოფხვრას არსებული ბუნდოვანება. Ეროვნული ბანკის ირგვლივ პრეზიდენტსა და პარლამენტს შორის უთანხმოება ამით არ სრულდება. Salome Zurabishvilმა საკანონმდებლო ორგანოს, ბანკის საბჭოს ორ ვაკანტურ თანამდებობაზე კანდიდატები გასულ კვირას წარუდგინა. შანსი, რომ პრეზიდენტის მიერ შერჩეულ კანდიდატებს პარლამენტი აერჩევს, მიზერულია. ამას ოპოზიციური განწყობებიც აჩვენებს. წარმოვიდგინოთ, რომ ეს ახალი კანდიდატები დაამტკიცა პარლამენტმა ღებულობით თლიანად შევსებულ ეროვნული ბანკის საბჭოს, სადაც რეალურად არ არსებობს მომავალი ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. ერთ-ერთ კანდიდატს მე არ ვიცნობა. მეორე კანდიდატს, გიორგი ბახრაძე, საკმაოდ ცნობილი ადამიანია, წლებია ეროვნულ ბანკში მუშაობს. ფაქტობრივად შემოქმედი, ერთ-ერთი შემოქმედი იმ პოლიტიკის, რომელსაც ეროვნული ბანკი ბოლო დროს ახორციელებს, რომელიც ჩემი არის ჩვენი ქვეყნის გაღარიბების მთავარი მიზეზია. და რა თუ ხასარ დაუჭა, მე მგონი უბრალოდ ცოტა უცნაური არის ეს და ამ ადამიანს შემოაქვს საბჭოზე, საბჭოს ევროპაზე განაცხადი. ოპოზიციამ უნდა გაიაროს კონსულტაცია საერთო ოპოზიციურ ფორმატზეც. რა გზით მივდივართ, იმიტომ რომ ცალკეული დეპუტატების გადაწყვეტილება ვერ მოხდეს გავლენას პროცესზე. კონსულტაციების გარეშე კანდიდატების წარდგენის გამო პრეზიდენტს მართველი პარტია საყვედურობს. ქართული ოცნება Salome Zurabishvilს კონსესუსის მნიშვნელობაზე ტელეკამერებით ესაუბრება. მართველი პარტიის თავმჯდომარე ეროვნული ბანკის ირგვლივ განვითარებული მოვლენების უკან ინსტიტუციური კრიზისის შექმნის სურვილს ხედავს. ერთადერთი განსხვავება ვეტოსა და ჩვენს მიერ მიღებულ კანონს შორის იყო რა, რომ ვეტო ითვალისწინებდა სამი ვიცე-პრეზიდენტის არსებობას ეროვნულ ბანკში და ჩვენი კანონი ითვალისწინებდა პირველ ვიცე-პრეზიდენტს პლუს ორ ვიცე-პრეზიდენტს. შესაბამისად, ამის გარშემო ამხელა აჟიოტაჟი რომ არის შექმნილი, ეს ყველაფერი მიუთითებს იმას, რომ ვიღაცას უბრალოდ სურს ხელოვნურად გააღრმავოს ინსტიტუციური კრიზისი, შექმნას ინსტიტუციური კრიზისი ეროვნულ ბანკში. გარკვევით აუხსენ და უთხარით, ეროვნული ბანკის კანდიდატურები უნდა იყოს კონსესუსის საფუძველზე შერჩეული. ვერ გავაგებინეთ, რა გავაკეთოთ? ეროვნული ბანკის შესახებ კანონში ცვლილებებს პრეზიდენტმა ვეტო 23 თებერვალს დაადო. Salome Zurabishvili მიიჩნევდა, რომ ცვლილებები არაარგუმენტირებული იყო. საკანონმდებლო ინიციატივას არამიზანშეწონილი უწოდა ეროვნულმა ბანკმაც. პარლამენტმა პრეზიდენტის ვეტო 13 ივნისს დაძლია.